ჩვენ ახლა ვიმყოფებით ვილის ანიოლის პრესკონფერენციაზე საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელის ვილის ანიოლმა თავიდანვე დაიწყო საუბარი საქართველოს ნაკრების ფორმაზე თუ რა მდგომარეობაში არიან საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები მე შეგახსენებთ რომ 20 მარტს საქართველოს ნაკრები ერთა ლიგის B დივიზიონში ჯგუფში ადგილის შესანარჩუნებლად სომხეთის ნაკრებს დაუპირისპირდება ერევანში ხოლო 23 მარტს კი საქართველოს ნაკრები დინამო არენაზე ბრუნდება მას შემდეგ რაც ბოლოს საბერძნეთთან ევროპის ჩემპიონატზე გავედით შეიძლება ითქვას პენალტების სერიით ისტორიული თამაში მოვიგეთ მას შემდეგ უკვე პირველად იასპარეზებს საქართველოს ნაკრები დინამო არენაზე რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ უფრო მეტ ქართველ გულშემატკივარს შეიძლება საქართველოს ნაკრების მატჩის ხილვა ვილის ანიოლმა ამ სანაკრებო პაუზაზე 25 ფეხბურთელი გამოიძახა, მათ შორის დებიუტანტი კი ლუკა ლაცაბიძე გახლავთ, ასევე ზარია და გულიაშვილი და აზაროვი დაბრუნდნენ წინა შეკრებებთან შედარებით, ხოლო უნდა ითქვას, რომ დანაკლისით ხვდება საქართველოს ნაკრები ამ თამაშს, პირველ თამაშს, რადგან ყვითელი ბარათების წესის გამო ხვიჩა კვარაცხელია და საქართველოს ნაკრების კაპიტანი გურამ კაშია ვერ დაეხმარებიან სომხეთში საქართველოს ნაკრებს, თუმცა გურამ კაშიას არ ყოფნაში საქართველოს ნაკრებს ოთარ კიტეიშვილი უკაპიტნებს ძალიან გამოცდილი ნახევარმცველი საქართველოს ნაკრების და ვილის ანიოლის თქმით ასევე საბა გოგლიჩიძეც რომელიც ძალიან კარგ ფორმაში იმყოფება იტალიური ემპოლის მცველი ახალგაზრდა ჩაანაცვლებს მას ჩვენ ახლა შეგვიძლია ვილის ანიოლის კომენტარი მოვისმინოთ პრესკონფერენციიდან შემოდგომაზე ვნახეთ, რომ ჩვენი ბევრი წამყვანი ფეხბურთელი საკმაოდ დაღლილი იყო. წამყვანმა ფეხბურთელებმა კვარაცხელიამ, დავითაშვილმა და სხვებმა ზაფხულის შემდეგ ძალიან ბევრი თამაში ჩაატარეს. ცოტა ივარჯიშეს და ბევრი ითამაშეს. რა თქმა უნდა, ევროპის ჩემპიონატმაც თავისი როლი ითამაშა და როგორც მოსალოდნელი იყო, მათ წლის ბოლოს უკვე ეტყობოდათ როგორც ფიზიკური, ისე ფსიქოლოგიური დაღლილობა. ვფიქრობ, რომ ისინი ბევრად უფრო დასვენებულები შეხვდებიან მომავალ ორ თამაშს და ბევრად უფრო უკეთეს ფორმაში მოგვევლინება ნაკრების სომხეთის წინააღმდეგ. კაშია და კვარაცხელია პირველ თამაშზე არ იქნებიან, მაგრამ ჩვენთან ერთად იქნებიან მეორე თამაშისთვის. რა თქმა უნდა, ისინი ჩვენი წამყვანი მოთამაშეები არიან, მაგრამ ეს სხვა მოთამაშეებს მისცემს შანსს. ერთ-ერთი მათგანი გოგლიშვილი იქნება, რომლის დებიუტსაც უფრო ადრე ველოდით, სანამ ის ტრავმას მიიღებდა. ის ახლა ძალიან კარგ ფორმაშია და მოუთმენათ ველი მის თამაშს. Also for the ones who played under 21 საქართველოს ნაკრების სამწვრთნელო შეკრება ორშაბათიდან დაიწყება და უკვე სრულიად ჩაებმებიან ქართველი ბიჭები შეიძლება ითქვას ამ მარტის სანაკრებო პაუზისთვის ძალიან მნიშვნელოვანი თამაშებია და ვილის ანიოლის თქმით ეს გახლავთ კავკასიური დერბი რომელიც სომხეთსა და საქართველოს შორის ჩატარდება ვილის ანიოლმა ასევე ისაუბრა ქართველ ფეხბურთელებზე გიორგი მამარდაშვილზე რომელიც მისი თქმით შეიძლება ითქვას რომ ოქტომბერ-ნოემბრის თამაშებში კარგ ფორმაში ვერ იყო, თუმცა ის რა თქმა უნდა თავის მაქსიმუმს დადებს ამ თამაშებზე. ასევე კვარაცხელიას PSG-ში გადასვლაზე მან აღნიშნა, რომ ის როგორც თავდასხმაში, ასევე დაცვაში ძალიან დიდ საქმეს აკეთებს გუნდისთვის და ეს რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრებსაც ძალიან გამოადგება და კიდევ უფრო განვითარებული გუნდებში კარგად მოთამაშე ფეხბურთელები საქართველოს ნაკრებისთვის ძალიან კარგი იქნება სამომავლოდ. მისი თქმით, მან ასევე არ გამოიძახა ამ შეკრებაზე გველესიანი და კვერკველია, თუმცა მისი თქმით, ფეხბურთი ვითარდება და ახალ ფეხბურთელებს უნდა მიეცეს იმის საშუალება, რომ საქართველოს ნაკრებში ფეხი მოიკიდონ და ამის შემდეგ გააგრძელონ მათ ძველი ფეხბურთელების კვალი. 23 მარტს განმეორებით შეხვედრას ჩაატარებს უკვე დინამო არენაზე საქართველოს ნაკრები და გავიგებთ შეძლებს თუ არა ვილის ანიოლის შეგირდები ერთა ლიგის B დივიზიონში ადგილის შენარჩუნებას.